Problemaze დაფუძნებული ორიენტირებული სწავლება. Რა არის პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება? Პრობლემაზე დაფუძნებული სწავლება უმეტესწილად საპროექტო მუშაობით მიმდინარეობს და შეიძლება იყოს როგორც მოკლევადიანი, ერთ კვირამდე, ისე გრძელვადიანი, ერთ სემესტრამდე. Ამგვარი სწავლება მოსწავლეებს რთავს რეალური, ყოველდღიური პრობლემის გადაჭრის პროცესში, რითიც კომპლექსურ საკვლევ თემას, კითხვას სცემს პასუხს. Შედეგად მოსწავლეებს უვითარდებათ საკითხის სიღრმისეული წვდომის, პრობლემის გადაჭრის, კრიტიკული აზროვნების უნარი, რასაც თან ახლავს ეფექტიანი კომუნიკაციის უნარის განვითარებაც. Მოსწავლეები, რომელთაც ამ მიდგომით ასწავლიდნენ, წარმატებებს აღწევენ პროფესიულ და აკადემიურ სფეროში. Გამოიყოფა პრობლემური ამოცანების სამი ტიპი. Ამოცანები, რომლებიც დაკავშირებულია გადაწყვეტილების მიღებასთან, ალტერნატივებითა და შეზღუდვებით. Მოსწავლეს მოეთხოვება მათგან ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც პირობაში დასმულ შეზღუდვებს დააკმაყოფილებს. Გადაწყვეტილების მიღება რთულდება, როცა აღწერილი ვითარება კომპლექსურია. Გასაანალიზებელი ინფორმაციის მოცულობა და შეზღუდვების რაოდენობა დიდია. Მთლიანობაში მოსწავლეს მოეთხოვება გააკეთოს არჩევანი რამდენიმე ალტერნატივას შორის. Ამოცანები, რომლებიც მოითხოვს სისტემის ანალიზ და მოდელირებას. Მოსწავლისგან მოითხოვს კომპლექსური ვითარების ანალიზ პასუხის მისაღებად. Ამ ტიპის ამოცანებში აღწერილია კომპლექსური სისტემები, რომლებშიც მონაწილეობს მრავალი ურთიერთდაკავშირებული ფაქტორი. Ამ კავშირების დინამიკურობის გამო პასუხი, ამონახსნი შესაძლოა არ იყოს ერთადერთი. Ამ სახის ამოცანები მრავლად გვხვდება ეკონომიკაში და სოციალურ მეცნიერებებში. Ამოცანები, რომლებიც უკავშირდება რთული ვითარებიდან გამოსავლის ძიებას, რაც მოსავლისგან მოითხოვს სისტემის, მაგალითად მოწყობილობის, კომპონენტების ამოცნობას და მათი მოქმედების ანალიზს, რათა მან შეძლოს ამ სისტემის გამართულად ფუნქციონირების დარღვევის მიზეზების დადგენა. Პრობლემის გადაჭრის ციკლი. Პრობლემის დასახელება და განსაზღვრა. Პრობლემის აღსაწერად ისეთი კითხვების დასმა, როგორიცაა: რა, სად, როდის, ვისთან და რატომ. Problemis დანაწევრება ერთმანეთთან დაკავშირებულ პრობლემებად და მათი დალაგება პრიორიტეტულობის მიხედვით. Problemis ჩამოყალიბება და წარმოქმნა. Problemis საწყისი და დამასრულებელი საფეხურის და შედეგის მისაღწევი ნაბიჯების აღწერა. Შეზღუდვების გამოყოფა და პრობლემის წარმოქმნა ხელსაყრელი გზით. Problemis შესახებ ინფორმაციისა და რესურსების ორგანიზება და ცოდნის მობილიზება. ინფორმაციის შეგროვების სხვადასხვა მეთოდის გამოყენება. ძიების შემოფარგლა კონკრეტული საკითხებით. Შესატყვისი ინფორმაციის არჩევა და ორგანიზება. Შესაძლო ალტერნატივების ან გადაჭრის გზების მოძიება. Ორიგინალური, არასტერეოტიპული და ასოციაციური იდეების კრიტიკის გარეშე წარმოჩენა. Პრობლემის გადაჭრის სტრატეგიების შერჩევა. Პრობლემის გადაჭრის შესაძლო გზების შეფასება სხვადასხვა პერსპექტივიდან. Სტრატეგიასთან დაკავშირებული რისკების განსაზღვრა. Მისაღების სტრატეგიების შერჩევა და მათი დამაჯერებლობის დასაბუთება. შერჩეული სტრატეგიის განხორციელება და პროგრესზე დაგვირვება. Პრობლემის გადაჭრის სამოქმედო გეგმის შემუშავება. Მისი წარმატებით განხორციელების ინდიკატორების განსაზღვრა. Სხვებისათვის გაზიარება და ცვლილებების შეტანა. შედეგების შემოწმება და შეფასება. წარმატების შეფასება ინდიკატორების მიხედვით და ახალი ცოდნის და უნარჩვევების შეფასება. პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების რეკომენდაციები. Სწავლის პროცესი უნდა დაიწყოს პრობლემის კრიტიკულად შეფასებით, რაც კონკრეტული ასაკის მოსწავლისთვის უნდა წარმოადგენდეს პრობლემას. Თუმცა არ უნდა იყოს იმდენად რთული, რომ მოსწავლეს უკარგავდეს მისი გადაჭრის სურვილს. Პრობლემური ამოცანის შინაარსი მოსწავლეებში უნდა აღძრავდეს ცნობისმოყვარეობას და უჩენდეს მისი გადაჭრის შინაგან სურვილს. Პრობლემა უნდა მოიცავდეს ერთ საკითხს და შეესაბამებოდეს რეალურ სამყაროს, ხოლო რეალობასთან მიახლოებული საკლასო აქტივობები უნდა იძლეოდეს ინტეგრირებული გამოცდილების მიღების შესაძლებლობას. Პრობლემა უნდა ასწავლიდეს მოსწავლეებს მისაღებ და ეთნიკურ საქციელს და არა დამაზიანებელ და მიუღებელ ქმედებებს და ქცევებს. Საჭიროა მასწავლებელმა კლასში დადებითი გარემო შექმნას, რაც მოსწავლეებს აზრების თავისუფლად გამოხატვისკენ უბიძგებს. Მასწავლებელმა მოსწავლეს საკმარისი დრო უნდა მისცეს პრობლემის გადაჭრისთვის, საჭირო ინფორმაციის შესაგროვებლად, გადაჭრის სტრატეგიების დასასახად, დასმული კითხვის ანალიზისა, მასზე დასაბუთებული პასუხის ჩამოსაყალიბებლად და მტკიცებულებების მოსაძიებლად. Მასწავლებელმა მოსწავლეებში შემოქმედებითი მიდგომა უნდა წაახალისოს. Მასწავლებელმა მოსწავლეებისთვის უნდა უზრუნველყოს ნაკლებად სტრუქტურირებული გარემო იმისთვის, რომ მოსწავლეებში აზრის გამოხატვის სურვილი წაახალისოს. მასწავლებელმა უნდა გამოიყენოს ჯგუფური მუშაობის, წყვილში მუშაობის და სწავლების სხვა სოციალური მეთოდები, რომლებიც ხელს უწყობს მოსწავლეებს შორის აზრთა ურთიერთგაცვლას და სხვისი აზრის გათვალისწინებას. მასწავლებელმა ხელი უნდა შეუწყოს შემოქმედებითობას ისეთი მეთოდების გამოყენებით, როგორიცაა გონებრივი იერიში, რაც მოსწავლეებს ახალი მიგნებებისა და იდეების აღმოჩენის საშუალებას მისცემს. მოსწავლეებმა უნდა აწარმოონ ჩანაწერები, რომლებშიც მოსწავლე აღწერს ამა თუ იმ ვარაუდის თუ აზრის მხარდამჭერ დამოკიდებულებას, აზრს,
დასაბუთებას და ასევე განსხვავებულ აზრებს, საკუთარი პოზიციის ძლიერ და სუსტ მხარეებს. Პრობლემაზე დაფუძნებული სწავლების შედეგი. Სწავლა მოსწავლეზეა ორიენტირებული და არა მასწავლებელზე კონცენტრირებული. Სწავლის მოდელი მოსწავლეებში აყალიბებს თვითკონტროლის, საკუთარი თავის მართვის, პრობლემის გადაჭრის, კომუნიკაციის, ჯგუფში მუშაობის და სწავლის უნარჩვევებს, რითაც მას მთელი ცხოვრების მანძილზე შეუძლია უწყვეტი განათლების მიღება. Მოსწავლე სასწავლის მომავლის დაგეგმვას, რეალობის გააზრებას, ემოციების გამოხატვას და მართვას. Მოსწავლეს უვითარებს უნარს, მრავალმხრივ დაინახოს და ღრმად, სხვადასხვა კუთხით გაიაზროს მოვლენები. Მოსწავლეს უბიძგებს აითვისოს ახალი მასალა და ცნებები პრობლემის გადაჭრის პროცესში. ავითარებს მოსწავლის უმაღლესი საფეხურის სააზროვნო უნარჩვევებს, კრიტიკული აზროვნების და სამეცნიერო აზროვნების უნარჩვევებს. Იძლევა თეორიის და პრაქტიკის გამთლიანების შესაძლებლობას. Ზრდის როგორც მოსწავლის, ასევე მასწავლებლის სწავლის და სწავლების მოტივაციას. Მოსწავლეები სწავლობენ დროის მართვას, ამოცანაზე კონცენტრირებას, მონაცემების შეგროვებას, ანგარიშის მომზადებას და შეფასებას.